ახალი რეგლამენტის შესაბამისად 15 წევრიან ერთპარტიულ აჭარის უმაღლეს საბჭოში მალე ეთიკის საბჭო შეიქმნება. საკანონმდებლო ორგანო ასევე ემზადება დადგენილების განხილვისთვის, რომლითაც ამომრჩევლებს მაჟორიტარებთან ურთიერთობა უნდა გაუმარტივდეთ. ბიუროს მიერ დღეს მიღებული გადაწყვეტილებით პლენარულ სხდომაზე დეპუტატები დაამტკიცებენ გენდერული თანასწორების საბჭოს დებულებასაც. ეს საკითხი ძირითადად ეხება მაჟორიტარის, ვთქვათ, ბიუროების ფორმირების წესს, ვთქვათ, რამდენი თანამშრომელია, რა ფორმით ხდება მათი აყვანა ხელშეკრულებით და ასე შემდეგ. აქ სიახლე არაფერი არ არის, ეს ისედაც იყო, მაჟორიტარს ყავდა თავის წარმომადგენლები და ასე გაგრძელდება, ასე რომ ეს ჩვეულებრივი პროცედურული საკითხია. აი, უსკოს თავმჯდომარეს რაც შეეხება, ეს პირველად მოვისმენთ ჩვენ უმაღლეს საბჭოში, უსკოს თავმჯდომარის ანგარიშს, იმიტომ ახალი რეგლამენტით, როგორც თავმჯდომარემ განმარტა, ვინც არის ჩვენს მიერ არჩეული, მას აქვს ვალდებულება წარმოგვიდგინოს ანგარიში და ვფიქრობ, საკმაოდ საინტერესო ანგარიში იქნება. ბიუროს თომაზე 4 საკითხი იქნა განხილული. უმაღლესმა საბჭომ იმსჯელა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოში გენდერული თანასწორობის საბჭოს შექმნის შესახებ. ეს საკითხი განხილულია კომიტეტებში და უკვე მზად არის პლენარულ თომაზე განსახილულად და უკვე მომდევნო პლენარულ თომაზე მივიღებთ გადაწყვეტილებას გენდერული საბჭოს შექმნის შესახებ. მეორე საკითხად განხილული იქნა ეთიკის საბჭოს შექმნის შესახებ დადგენილების პროექტი და 16 თებერვლამდე მიეცა კომიტეტებს ვადა ამ პროექტის განსახილველად. მესამე საკითხი ეხებოდა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოს მაჟორიტარი წევრების ამომრჩევლებთან ურთიერთობის ღონისძიებათა გაუმჯობესების შესახებ და აქაც საკითხი გადაეცა კომიტეტებს განსახილველად და ვადა ასევე 16 თებერვლამდე მიეცათ და ბოლო საკითხი ითვალისწინებდა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საარჩევნო კომისიის ანგარის